ჩაურს თხოვტრიმუნასთან. ხუთი წუთი. Მოგესალმებით, კოლეგებო. Ისრა არის. ჩემმა კოლეგებმა ძალიან ცნად ისაუბრეს, მეც მათ შორის იმ ცვლილებასთან დაკავშირებით, რომელიც ეხება საქართველოს გენერალური პროკურორის არჩევის წესს. Და ის როგორი სამართლებრივად არასწორი არის, ამაზეც ბევრი ვისაუბრეთ. გასაგები არის, რომ აქ ჩვენმა ზოგიერთმა პარლამენტარმა კოლეგამ სამხრივად და მიკერძოებულად ისაუბრა ამაზე. გასაგებია, რომ ბატონ ბადრი ჯაფარიძეს შინაგანად რა თქმა უნდა რომ და იმიტომ ყვირილის ტონში საუბრობდა, რომ რა თქმა უნდა მას ურჩევნია და უნდა ის სამართლებრივად მახინჯი ცვლილების მიღება, რომ როგორმე საქართველოს გენერალური პროკურორი გახადოს მასზე დამოკიდებული. რა თქმა უნდა, ეს სუბიექტურად მას უნდა. ასევე ქალბატონ ბოკუჩავას უნდა, რა თქმა უნდა, სუბიექტურად, რომ საქართველოს გენერალური პროკურორი იყოს მასზე დამოკიდებული. იმიტომ რომ ვერ გამოდიან. ბუნება არის ამათი, ნაციონალური მოძრაობის ხელწერა არის ეს. და ახლა ზოგიერთი მათი წარმომადგენელი რო არ არის აქ, ალბათ საზღურებს ზვერავენ, რომ როგორმე შემოიყვანონ, მაგრამ არ მოდის, არსად არ მოდის ეს შიშარაკაცი და დაანებეთ თავი. სწორად უნდა გაიაზროთ და გააგებინოთ ხალხს, რაზე არის საუბარი. როგორ შეიძლება სამართლებრივად არგუმენტი მოიყვანოთ თითქოს და იმის დასტურათ, რომ არასწორად, როდესაც სადმე წერია, ახლაც პარლამენტის სხდომათა დარბაზში მივიღოთ სამართლებრივად არასწორი ცვლილება. არა, ეს ასე არ და ვერ იქნება. მე მინდა გითხრათ ყველას ერთი რამ, რომ ოპოზიციას, რომ აი ის თქვენი დღევანდელი მდგომარეობა, როგორ დღეშიც ხართ, ეს არავისი ბრალი არ არის. საკუთარი თავის დანახვა სარკეში გეშინია და გცხვენიათ. ამიტომ სარკეს ნუ ებრძით. აი ქალბატონი ხატიას დაბრუნდა და გადასცემენ თავის კოლეგები, რომ ის ცვლილება, რომელიც ეხება საქართველოს გენერალური პროკურორის არჩევის წესს, არის სამართლებრივად არასწორი და არასწორს, რა თქმა უნდა, იმ მეტად მნიშვნელოვან კონსტიტუციაში არ მივიღებთ, რომელიც აქვს დღეს საქართველოს. იცით რა არის, ქალბატონი ბოკუჩავა საუბრობდა, რომ ავტოკრატიაზე, როდესაც ბატონ ირაკლი ყობახიძე ძალიან მნიშვნელოვან სიტყვას წარმოთქვამდა აი ამ ტრიბუნიდან. როგორც ჩანს, დღეს მომიწია მეორედ ერთი არჩევნების წესთან დაკავშირებით, რომ კონსტიტუცია მიმეთითებინა იმისთვის, ვინ საუბრობს, რომ თითქოს რაღაც არჩევნებთან დაკავშირებით სხვა თარიღი იქნება. არ და ვერ იქნება. ასევე დღეს მიწევს, რომ გითხრათ, ქალბატონი თინა არესწრება, მაგრამ გადასცემენ, რომ უტიფრობის განმარტება უნდა მოიძიონ და კლასიკური მაგალითი იყო ეს. ქალბატონი თინა რომ უტიფარი არ იყოს და ნაციონალური მოძრაობა და იყოს თანმიმდევრულები, მადლობას უნდა ეუბნებოდეთ ბატონ ირაკლი ყობახიძეს, დიახ, იმიტომ რომ მისი თაოსნობით და ძალისხმევით გვაქვს ის კონსტიტუცია, სადაც დემოკრატიული პრინციპები სრულად არის ასახული და სადაც, დიახ, დემოკრატია არის ის, რომ ხალხის ნება არის გამოხატული და ეს პარლამენტი არის სწორედაც მთავრობაზე მეტი კონტროლის განმახორციებელი ორგანო და ეს ნიშნავს დემოკრატიას, დიახ, მაგრამ როგორ შეიძლება, რომ უტიფრობის გარდა რაიმე თანმიმდევრობაზე საუბრობდეთ და ვახსენებდეთ ნაციონალურ მოძრაობას? მე მინდა გითხრათ, რომ 2 ოქტომბერს თქვენც კარგად მოგეხსენებათ, ქართველი ხალხი კიდევ ერთხელ მორიგჯერზე გამარჯვებას მისცემს ქართულ ოცნებას, იმიტომ რომ ქართული ოცნება არის ხალხთან ახლოს და თქვენ აი სწორედაც აი ესეთი უტიფრობით, აი ესეთი დესტრუქციით დაიპყრობთ წაგების ფსკერს. დიახ, ეს ასე იქნება. მადლობთ. როგორ ბატონი მამუკან დინარაძე მოემზადება ბატონი არჩილ თალაკ